სტაგნაცია არის, გინდა ტექნოლოგიური, გინდა მეცნიერული და ასე შემდეგ. პრობლემა რაში არის, ამაზე რომ საუბრობთ, რომ აი არ არსებობს ისეთი რამე, როგორიც არის რაღაცა მეცნიერული პოინტები, მეცნიერული ქულები. რომ აი მაგალითად iPhone-ს სად არის, აი? რომ აი iPhone-ი არის 10 მეცნიერული ქულა. DNA-ის მამა დააკენსელეს იმის გამო, რომ კაცს ჯერა, რომ ინტელექტსა და რასას შორის არსებობს კავშირი. და კაცი ამის გამო დააკენსელეს, მაშინ როცა ყველა კვლევა მაგას მიუთითებს, მეტიც თავად ვიკიპედია წერს, მართალია ვიკიპედია მიკერძოებული არის ცოტა უფრო ლიბერალურ კვლევებზე და არა ყოვლის მომცველ კვლევებზე, მაგრამ მაინც ვიკიპედიას კი წერს, რომ 75%-ით მემკვიდრეობითი არის IQ. ეს რას ნიშნავს? ეს განაარგულისხმობს იმპლიკაციად, რომ რასასა და ინტელექტს შორის იქნება კავშირი? მაგრამ მაინც ადამიანს აკენსელებენ, ვიკიპედია და აკენსელებს. ფარსმანი წერს, რასა და ინტელექტი რომ ერთმანეთთან კავშირშია, ეს თვალსაჩინოა. ხო, მაგრამ ნუ კენსელდებიან მაგის გამო აკადემიის მოღვაწეები, პროფესორები, მეცნიერები და ვინ ახარ. ამიტომაც არის ასეთი დარტყმის ქვეშ კონკრეტულად ინტელექტის კვლევები, რომლებიც შეჩერებული არის, სრული სტაგნაცია არის. არა, სტაგნაციაც არა. კლება. იმიტომ რომ ვინც სერიოზულად ექსაკითხი გამოიკვლია, ვისაც წვდომა ჰქონდა უამრავ დეითასთან, მონაცემებთან, ვინც ჩადო შრომა მთელი, რომ ობიექტურად მიკერძოების გარეშე გაეგო, რა არის ინტელექტი, როგორ მოქმედებს ეგ, რა გავლენა აქვს ინტელექტს ადამიანის, არ ვიცი, მომავალზე, მიღწევებზე ცხოვრებაში. ყველა ერთი და იგივე სიმართლემდე მიდის. და ეგ სიმართლე ის არის, მათ შორის, რომ არსებობს კავშირი ინტელექტსა და რასებს შორის. მეტიც, ეს 1000 ჯერ მაქვს ნათქვამი, მაგრამ მოდი გავიმეორებ, რომ ინტელექტის კვლევა აზრიანი მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ არის და იმიტომ აინტერესებს ვინმეს IQ ცოტა ისე პოპულაციურად რო ავიღოთ და გლობალურად, რომ დავინახოთ განსხვავება ჯგუფებს შორის. დიახ, ეს იყო ფუნდამენტი ზოგადად ინტელექტის კვლევების, ხო? იმიტომ რომ არავის არ აინტერესებს, არ ვიცი, ერთი სოფელი არის იმ სოფელში, ვის რამდენი IQ აქვს, ან ერთი ქვეყანა არის იმ ქვეყანაში, ვის რამდენი IQ აქვს. ეგრე ვერ მიიღებ ისეთ მნიშვნელოვან ინფორმაციას. ამიტომაც ადრეც თქვი კი მემარცხენეები არცდებიან იმაში, როცა ამბობენ, რომ IQ არის რასისტული, ეს ინტელექტის კვლევები უფრო სწორად. იმ ხრივ, რომ ინტელექტის კვლევები ასკვნის პირველ რიგში რასის არსებობას და მემარცხენეები, დიდი ნაწილი მათი, უარყოფს საერთოდ, რომ ეგეთი რამე არსებობს, როგორც არის რასა. ამიტომაც ინტელექტის კვლევებს, როცა ეხება საქმე, გვაქვს სრული, ანუ მეც ვერ გავიგებთ, მაგრამ რა ვიცით ინტელექტზე, ინტელექტის კვლევებიდან გამომდინარე. ერთი ის, რომ IQ კლებულობს და ზოგადად ბევრი ადამიანი, ანუ პროგრესზე რო იწყებს საუბარს, აი ჩვენ ვინც ვართ, ხო, აი აქ თვეები და შეიძლება უკვე წლებიც, ჩვენ გვესმის, რომ სიტყვა პროგრესი არის აი მიზეზი, რომ იყო ძალიან სკეპტიკურად განწყობილი იმის მიმართ, შემდეგ რაც მოყვება მაგ სიტყვას. იმიტომ რომ პროგრესი, რას ნიშნავს პროგრესი, ხო, საერთოდ? პროგრესი რაში? რამე ისეთი ავიღოთ, ჰუმანიტარული პროგრესი, ასე ვიტყოდი. პროგრესი, არ ვიცი, მორალური პროგრესი, პოლიტიკური პროგრესი. ნუ, ეს ცხადია, რომ ცოტა სუბიექტურიც არის, მაგრამ თუ მემარჯვენე ხარ, ხვდები, რომ არანაირი პროგრესი არ არსებობს. ხვდები, რომ გინდა მორალური გაგებით, გინდა პოლიტიკური გაგებით, გინდა მორალური გაგებით, მორალური როგორც მორალიგანა, როგორც ეთიკა, არამედ მორალი როგორც აი მხნეობა და უჰ და ასე შემდეგ, მაგ მხრივაც რომ არანაირი პროგრესი არ არის, არამედ რეგრესი არის. საუკუნეებია თანან. და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც აი პროგრესი რაში? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მივდივართ iPhone-ებამდე. და ეს iPhone-იც, ანუ კი, გასაგებია, მშვენიერი აპარატი არის, მაგრამ ეგ მაინც არ ამტკიცებს არანაირ პროგრესს, თუ კი ჩვენ გავითვალისწინებთ ბევრად დიდ მონაცემებს და დაუფიქრდებით სტაგნაციაზე. იმიტომ რომ მოდი ესე ვთქვათ, რა არის პროგრესი, არის სტაგნაცია და არის რეგრესი.
მე პირადად და ამაზე შეიძლება რა თქმა უნდა მსჯელობა და კამათი მე მიმაჩნია რომ სტაგნაცია არის კინოტექნოლოგიური, კინომეცნიერული და ასე შემდეგ. პრობლემა რაში არის ამაზე რომ საუბრობთ, რომ აი არ არსებობს ისეთი რამე როგორიც არის რაღაცა მეცნიერული პოინტები, მეცნიერული ქულები. რომ აი მაგალითად iPhone-ს სად არის აი? რომ აი iPhone-ი არის 10 მეცნიერული ქულა. რო ეგრე რაღაცნაირად ტექნოლოგიური პროგრესი გაუზომოთ რაღაცა იმით, ხო? ზოგადად ეს საკითხი არის რთული, მაგრამ მე შემიძლია ჩემი მიზეზები შემოგთავაზოთ, თუ რატომ გონია რომ გვაქვს სტაგნაცია ინოვაციების მხრივ, რაღაცა ეგეთი ტექნოლოგიური პროგრესის მხრივ და ასე შემდეგ. მე აი ესეთი დამოკიდებულება მაქვს, რომ აი მაგალითად მე დავიბადე 96-ში, ხო? და აჰა უკვე ვიცხოვრე 2024 წლამდე. და მოვესწარი 1000 რაღაცას, ხო? 1000 პროგრესს, 1000 ცვლილებას, 1000 იდეაში გამოგონებას და ასე შემდეგ. მე მგონია, რომ აი ბებია ჩემი თაობა ბევრად მეტ რამეს მოესწრო, ბევრად მეტ პროგრესს და ბევრად მეტ აღმოჩენას და ბევრად მეტ რამეს. აი თაობის ხალხი. იმის გათვალისწინებით, რომ კი დღესაც შეიძლება ცოცხლები იყვნენ, მაგრამ რომ გამოვაკლოთ საერთოდ 21 საუკუნე. აი ესეთი შედარება რო ავიღოთ, რა, აი ჩემი თაობა და აი ჩემი და შემხელების ბებიის თაობა რო ავიღოთ, განსაკუთრებით, ნუ აი დასავლეთში, განსაკუთრებით დასავლეთში. იმიტომ რომ რაც იქ იყო პროგრესი, აქ არ ვიცი, აქ ცოტა სხვა რამე იყო პროგრესი, მაგალითად საბჭოთა კავშირში არ შეგეძლო რომ არ ვიცი რამე დაგეწერა პრინციპში. თუნდაც ლექსი და გამოგეკვეყნებინა, თუ კი კომისიით არიყო გადამოწმებული მთელი ამბები და ხვდები ახლა უკვე შეუძლია ადამიანს და უპროგრესი. ნუ კაი. მოდი ცოტა დასავლელი ბებიები ავიღოთ. რას მოესწრო დასავლელი ბებია? დასავლელი ბებია მოესწრო იმას, რომ ადამიანი დაჭდა მთვარეზე. მოესწრო იმას, რომ აღმოვაჩინეთ და დავინახეთ ოკეანის ფსკერი. მან ჩავედით. მოესწრო რა უწოდო ამას, არ ვიცი, ელექტროფიცირებას ქალაქების და სახლების მასობრივად. მოესწრო ტრანსპორტის არანორმალურ დახვეწას. აი რას აღარ მოესწრო ეგ თაობა, ხო? რეალურად. კიდე ფიფინავები რო ავიღოთ და კიდე ნუ ამრავი რამ რეალურად. რამდენ რამეს მოესწრო ეგ თაობა? და ეხლა მაგალითად დღეს ჩემს სახლში რომ გავაქრო ელექტრონიკა კონკრეტულად, აი iPhone-ები და ეკრანები რაც არის, ხო? და უბრალოდ სახლს გადავხედო. რა სხვაობას დავინახავ თუ არა რაღაცა სტილისტურს? ნუ მოკლედ იდეა რა არის? იმას არ ვამბობ რომ ახალი რამე არ არსებობს, ან იმას არ ვამბობ რომ რაღაცა ერთი შეხედვით პროგრესი არ არსებობს. არა, ერთი შეხედვით პროგრესი არსებობს, ამიტომაც ხვდები დახედავ ტელეფონს და მორჩა უკვე ბედნიერი ხარ რომ დაიბადე ამ საუკუნეში. მაგრამ აი უფრო დიდად რო ავიღოთ, ცოტა უფრო გლობალურად, ჩემი აზრით სტაგნაცია მიმდინარეობს. მათ შორის ტექნოლოგიაში და არა მხოლოდ. აი სტენფორდის კვლევა იყო ძალიან კარგი. ერთი წამით მოდი ვიპოვი ბარემ მაგ კვლევას, არ უნდა დაჭირდეს ესე დიდი დრო და მოდი ჩაგიგდებთ, რომ თქვენც ვისაც სურვილი გექნებათ, გადახედოთ მერე. ანუ აი რო შეგიჯამოთ რა დაახლოებით მაგ კვლევაში რა არის. მაგ კვლევაში ის არის, რომ პირველ რიგში სოფლის მეურნეობა რო ავიღოთ, მანდ არის სერიოზული სტაგნაცია. სადღაც 1960 წლიდან მოყოლებული არის სერიოზული სტაგნაცია. სტაგნაცია ნიშნავს იმას, რომ პროგრესი არ არის. სტაგნაცია არის, აი ეს. რეგრესი არის, აი ეს. პროგრესი არის, აი ეს. ხო? და რომ სოფლის მეურნეობაში არის სრული რეგრესი. მან ჩარტებიც არის მოყვანილი და ასე შემდეგ. ნუ ერთი გამოკლებით. აი ბამბები თუ ამოვიღეთ. იმიტომ რომ ბამბებში მაინც პირიქით პროგრესიც ფიქსირდებოდა 80-იან წლებში, მაგრამ შემდეგ ეგეც დავარდა. 80-იანებში ყავდა, ეგეც ჩავარდა. სიმინდი, ყველაფერი, ნუ მანდ მოყვანილი არის. ანუ სოფლის მეურნეობაში რეალურად პროგრესს ვერ ვიტყვით, გლობალურად თუ შევხედეთ. და რო რამე ლოკალურად როცა ვუყურებთ versus გლობალურად, სხვაობა არის გიგანტური. იგივე IQ-ზე თუ ავიღეთ. კი შეიძლება შენ ვისაც ხედავ ყველა იყოს, არ ვიცი, აინშტაინი, გენიუსი, მთელი ამბები, მაგრამ თუ კი შევხედეთ პოპულაციას და პოპულაციის საშუალო IQ იმას თქვენით, საერთოდ სხვა ნახატი იხატება. საერთოდ სხვა წარმოდგენა გვექმნება და ასე შემდეგ.
და ყველაფერში ეგრე არის რა, იმიტომ რომ ლოკალურს როცა იღებ, სხვა ნახატი იხატება. ასევე სტაგნაცია კი არა და საერთოდ ის არის რეგრესია არის რაში. კლინიკური ტესტირებებით აი ადამიანს რომ წლებს უმატებენ, წლებს რომ ჩუქნიან. კლინიკურ ტრაილს რაც არის clinical trials month mandats არის სტაგნაცია, კი არა და რეგრესია, ის სტატიას გადახედეთ. ადრე უმატებდა ეგ ტესტები, კლინიკური ტესტები ადამიანებს რამოდენიმე წელს მაინც, ახლა არა. სრული რეგრესია. კიდე ერთი სხვა სტატია იყო ასევე ავტორიტეტული საიტიდან ჩავლინკა მაგასაც, სადაც უკვე ტექნოლოგიას შეეხო საქმე და პატენტებს. პატენტების რაოდენობა შემცირდა ძალიან, კატასტროფულად შემცირებული არის. Ну ხო, აი ტექნოლოგიურ პროგრესზე ხო საუბრობთ არა? და მაგ მხრივ პატენტების ის გვაქვს დეფიციტი. და კიდე ანუ რაღა, კვლევების ეფექტურობაც ის არის რეგრესში სერიოზულში. იმდენი რამე არის, ახლა თავში უბრალოდ მომდის, არ ვიცი რომლიდან დავიწყო საერთოდ. კვლევებს ძალიან დაერხა სერიოზულად, განსაკუთრებით საწარმოების პროდუქტიულობის კვლევები თუ ავიღეთ, მან კატასტროფა ხდება. IQ-ც როგორც თქვით, ვარდება. კიდე რა არის და ჩემი აზრი არის, ვიმეორებ, მე დარწმუნებული ვარ, რომ რაც მეტ სამსახურს ჩაანაცვლებს AI და რაც უფრო ინტეგრირდება სამსახურებში, რაც უფრო ინტეგრირდება საზოგადოებაში, რომ ეგ პირდაპირ აისახება იმაზე, რომ არ ვიცი კორელაციით, არ ვიცი პირდაპირი კოზაციით, მაგრამ ნუ აი ჩემი აზრია, რომ AI-ის ინტეგრაცია გამოიწვევს იმას, რომ ბევრად დიდი სტაგნაცია იქნება, ბევრად ისეთი საგრძნობი რეგრესიც, აი ახალი პატენტების მხრივ, ახალი გამოგონებების მხრივ და ასე შემდეგ. ჩემი აზრით AI მაგას გამოიწვევს. ეხლა რასაც ხედავთ, პრინციპში აი ეს იქნება გაწელილი და მეტი ისეთი არაფერი. რეალურად ტექნოლოგიური პროგრესი არის ძალიან გადაჭარბებული და ამიტომაც სულ თავიდან რასაც ვამბობდით იმას, რომ დაუბრუნდე, ზოგადად სიტყვა პროგრესი უკვე ხდება უხერხული. ხო, ისედაც უხერხული იყო. იმის გამო, რომ პროგრესი რა მხრივ, ჰუმანიტარული პროგრესი, ასე ვუწოდებ, ანუ მორალური პროგრესი, რაცა მორალური ცნობიერების ამაღლება, ან პოლიტიკური პროგრესი. ეგ არ არის, მაგნაწილში არ არის. ხელოვნებაში პროგრესი არ არის. რა პროგრესი არის ხელოვნებაში? ლობიოს რო ისხავენ და მერე კედელს რო უნდა მიედმოედონ და ინახატი რო იქნება. აი ეგეთ ნაგავს იმასშვებიან. როგორი მუსიკა უფრო იყიდება, როგორი ხელოვნება უფრო იყიდება, აბა ნახოთ. და ვიმეორებ აქ ისევ იმ პრობლემამდე მივდივართ, რაზეც ვისაუბრე ეს პოინტები და ეგრე რო გავზომოთ და ასე შემდეგ, მაგრამ აი არაფერში პროგრესი აღარ არის. სიტყვა პროგრესმა ჩემი აზრით დაკარგა ის სიმძლავრე, რაც ერთ დროს ჰქონდა. მაგრამ თან რა თქმა უნდა ეს სუბიექტურიც არის, იმიტომ რომ მემარცხენეს თუ კითხე ვინმე ან ლიბერალს, გეტყვის რომ კი, ბევრად უკეთეს პროგრესი არის, კი. მეტი ადამიანის უფლება არის, რაღაცა ხმის მიცემა შეუძლია ხალხს. ანუ აქ რა თქმა უნდა არის სუბიექტურობის ელემენტი, რომ ანუ ვინც მემარჯვენე ხარ ხვდები, რომ ეგ პროგრესი კი არა რეგრესი არის და ეს მთელი დეგენერაცია. ნიცშე არ სტყუოდა ნამდვილად, ხო? ანუ ნიცშემ იდეალურად იწინასწარმეტ ყველაფერი. დაწყებული რევოლუციებით, კონკრეტული ნაწილი არის სხვათა შორის მორალის გენეალოგიაში, რომელიც ცოტა ოდნავ არაპირდაპირ თუ გაიგე, აი ამ სექსუალურ გენდერულ მრავალფეროვნების წინასწარმეტყველებასაც შეგიძლია რომ მიაწერო. მორალის გენეალოგიაში ნიცშემ ჰიტლერიც იწინასწარმეტყველა პირდაპირ სიტყვებით. მაშინ როცა ჰიტლერი არ ვიცი მაშინ რა მხელა იყო, ან პატარა იყო, ან საერთოდ არ იყო დაბადებული. არა, იყო დიდი ალბათობით დაბადებული, მაგრამ პატარა იქნებოდა. იწინასწარმეტყველა მორალის გენეალოგიაში. თუ ვინმე ძალიან აინტერესებს, გამოგზავნოს დიდი სუპერჩატი და აი გადაუქეკავ წიგნს იმას ვიზამ, ეხლა უბრალოდ არ ვიცი რომელ გვერდზე არის, მაგრამ აი სიტყვებით აღწერა, აი ლიდერიო, რომელიც ლუდის მსმელი იქნება ბარებში, ძალიან ისე ქარიზმატულად ისაუბრებს, ეყვარება ვაგნერიო და ასე შემდეგ, და მან საუბრობდა გერმანელ პოპულისტებზე. სიტყვაზე მენდეთ რო წერია, სიტყვაზე მენდეთ. ან წაიკითხეთ ხელახლა მორალის გენეალოგია და იპოვით მაგნაწილს. ახლავე გაწევრიანდი ჩვენს დახურულ Telegram არხზე პრემიუმ კონტენტისთვის, რაც YouTube-ზე არასდროს მოხდება. ვიდეოები, ლექციები და მნიშვნელოვანი მასალა ცენზურის გარეშე, რაც აუცილებლად გჭირდება. ასევე ისარგებლებ პრემიუმ პრივილეგიებით, გელოდებით.